ჰაი, ჰაი. ყველას ჰაი. მეკადრებო, გამარჯობათ, მოგესალმებით. ბათუმიდან. ახავშენი, ახავშენი. გადაასვენეთ. ბედნიერი დასვენება ტკბილებო, დიდი მადლობა ნატ, გაიხარე ჩემო ძვირფასო. კი. გავედი ლაივში. და გულიკო. ჩემი გულიკოები. არა, მაგ დაბალია. გალამაზებთ, დიდი მადლობა. დღეს თბილი დღე ვარ. პაუზზე, ძალიან გვიან ავდექით. ნუ ეხლა გუშინ გვიან ჩამოვედით სიმართლე. ძალიან დაღლილები ვიყავით. ნუ მერე სანამ მოვწესრიგდით რაღაცა და გვიან დავიძინეთ, გვიან ავდექით დღეს და მერე გამოვედი თაუზე ვართ, მოკლედ ვტკბებით ამ ულამაზესი პეიზაჟებით. აჭარის აი ესეთი სიტუაცია არის, ბავშვები ჟრიამულია. წეღან შემოგვიერთდნენ ბავშვები, მანამდე მარტო ჩვენ ვიყავით აქ, მოკლედ სიჩუმეში, სიმშვიდეში, ეხლა ბავშვები მოვიდნენ და თავისთვის მხიარულობენ, თავის ატმოსფერო შემოიტანეს. ხო და საკმაოდ მშვიდი დღე გვაქვს. გამოიქეცით მოკლედ ყველაფრისგან წყნარ გარემოში. ხო და ეხლა ველოდებით ერთ საათი დარჩა, ესე იგი დაჟე ნაკლები. დარჩა ჩვენ პრემიერამდე და უღრმესი მადლობა მინდა გადაუხადო ბავშვებს, რომლებსაც დღეს უამრავი ედიტები აით გააკეთეს, მაგრამ აი მე კი ეხლა ზოგადად აი არ მევასება, მით უმეტეს სიმღერები არ მევასება პირველ რიგში აი, მაგრამ აი ისე მესიამოვნა ეს ედიტები ბავშვებო, ძალიან დიდი მადლობა. ძალიან საყვარლები ხართ, ვინც გააკეთა აი სიმღერის პრემიერისთვის და არა მარტო, ასევე ერთმა ედიტორმა შეგვიქმნა ჩვენი ცხოვრების ისტორია, რომელმაც აი ძალიან გული ამიჩუყდა და ჩემლებიც კი წამომივიდა, ესეთი საყვარლობა იყო და მოკლედ ძალიან გამახარეთ. დიდ დღეს რომ ვიდეოები გავაკეთეთ ბავშვებმა მოგეწონათ თინათინს Magical World, ზუსტად ამაზე ვსაუბრობ ეხლა, ძალიან გამიხარდა მეთქი, ზუსტად ამ ვიდეოებზე ვიძახი, ამ ედიტებზე. ძალიან გამიხარდა, მომეწონა და დიდი მადლობა თქვენ. რა შავი ხარ, უფრო შავიც ვიყავ. სახეზე გავთეთრდი. თან ძალიან გავთეთრდი საკმაოდ და ანუ ტანზე კიდე, ანუ უფრო შავი ვიყავი და აქაც გადადის უკვე ნელ-ნელა რუჯი. განახლება სჭირდება. ამ კითხვაზე ხო გავეცი უკვე პასუხი და რა ვიცი, თინათინს Magical მადლი და არ ყველაფერი არ შევიჭამ. ნახეთ რამდენი რამე დაგვრჩა, აი განა ყველაფერი ვჭამეთ. აი მართლა მადლობა. აჩოტები ჩაგაბარო თუნდა. ანგარიში უნდა ჩაგაბაროთ აცი რამდენი ვჭამეთ და რამდენი არა, ვხუმრობ არანაირ ანგარიშის ჩაბარებას რა თქმა უნდა. არ ვაპირებთ, უბრალოდ როგორც ადამიანებს, რომელსაც თვით ირონია გააჩნიათ, შეგვიძლია უსასრულოდ ამაზე ვიცინოთ.. აქვს ერთი ადგილი ამისა. აი ეგრე. ხო და მოკლედ. დღეს დავდებთ ულამაზეს კლიპს, რომელიც გადავიღეთ კუისში, ყველა ვიცი უკვე ეს მე მგონი და ძალიან ვამაყობთ ამ კლიპით, ამ ნაშრომით, ასე ვთქვათ. დიანა, როგორ გაჭაღარავდი გოგო? აბა არ გავჭაღარავდებოდი, აი მითხარით, არ ისა ცუდად ისმის ხმა, არ ვიცი, ალბათ იმის გულისთვის, რომ ცოტა ხმაური არის აქ, ბავშვები არიან და ალბათ მაგიტომ ხმა აღარ ისმის, ტიკუშ გასპამით. ეხლაც არ ისმის? აა, ვსიო, კაია. ალბათ შეიძლება მიმეფარა თითი. მოკლედ, რა მინდა გითხრათ. ძალიან ვამაყობთ ამ ნაშრომით, ულამაზესი ვაიმე. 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 ვაიმე ატირა გოგო. ანდე რა უფენი? ლექსიკას ნუ იყენებთ. კატერინა, დიდი მადლობა. არაცენზურ ლექსიკას ნუ იყენებთ ჩემ ეთერებში, თორე ყველა დაიგლოვდე ისა და დამიუთდებ. კაროჩე, ანდრიას დღეს ყველაფერი ეპატიება. მოკლედ, რა მინდოდა მეთქვა, ცოტა გადავერთე აქ ბავშვი ჩააგდე საუსში და განერვიულდა საწყალი. დიდი მადლობა ყველას თანადგომისთვის მეგობრებო, მინდა ვთქვა, ეს ორი სიტყვა. ყოველთვის ვაფასებ ყველა თქვენ თბილ და ტკბილ სიტყვას, მხარდაჭერას, კომენტარს და რა ვიცი, გულში ხართ რა. და რაც შეეხება დღევანდელ ჩვენ კლიპს, აი მართლა ძალიან გვინდა, რომ რეალურად მთელი სული და გული ჩავდეთ ამ კლიპშიც და ამ სიმღერაშიც, ანუ ამ სიმღერაზე ძალიან ბევრი ვიშრომეთ თინათინ, ხო? ანუ სამი ის გამოვიცვალეთ, ხო მე მგონი. ამ სიმღერას ძალიან გრძელი ისტორია აქვს სხვათა შორის. სამ ადამიანთან მივიტანეთ, მოკლედ მიქსინგის ეტაპი. ფერადობა დაგვესვა, მოიტაბა ხა. მაგიმ რაღაცა მეგონი. გამარჯობათ ჩემო ძვირფასებო. გეგა. ადი გაიმშალებ ჭამოთ და ჩამოვიდეთ. მოიცადე, აბა დავხედო ჯერ რა ხდება, ვაიმე რა, ცუდად გამოვუყურებ. ნუ წუყნებ. კაი, მოკლედ. მოდი აბა მომიჯექი ახლოს. ვერ მოხვალ? ისეთ მოვი მოკლედ, ჩემო ძვირფასებო, რამე რა ორი წელია უკვე ეს სიმღერა მზად არის, ხო? თუ რამდენი? ორი წლის წინ გამზადდა ეს სიმღერა და ელოდებოდა თავის დროს, რომ საუკეთესო დროს გამოსულიყო, ხო და მოატრიალე შენი ლეჟაკი ძალიან. როგორ მოვატრიალო აბა? აი რომ მეც გამოვ. მოიცა აბა ერთი წუთი. მიდი შენ მომიტრიალე. ჩემშია. რა უნდა თქვა? ნელა თორე დაიმტვრევა ყველაფერი. 28-ში და მეორე დღეს ხვდებიან 29-ში. მეც მიყვარხართ ძვირფასი. აჰა, ავდექი. არა, მაგენი მშობლები არიან თბილისში, ჩამოდიან თბილისში. ხო, მინდა ახლა ჯავშანი გავაკეთო, ჩვენ დარბაზი დავიტანიათო. რომ ჩამოვიდიან მოვაფასა და შეკვეთას მივცემთ, მაგრამ. აუ ეს ტელეფონი აიღე თორე გადავარდება. მოკლედ. რა იყო აბა გამახსენე. წეღან რა კარგად ჟღერდა თავში. თან აი ჩაჩუქდა ეხლა და უფრო. ესე იგი, 2 წელია რაც გამზადებულია უკვე ეს სიმღერა, ნუ პლუს მინუს და ძალიან საინტერესო ისტორია აქვს ამ სიმღერას სხვათა შორის. ანუ როგორც დიანამ თქვა, რამოდენიმე როდესაც დავწერეთ, ანუ არანჟირებაც გავაკეთეთ და მერე როცა მიქსინგის ეტაპი დადგა, რამოდენიმე ადამიანისგან, ასე ვთქვათ, წამოვიღეთ, რომ ჯერ მივიტანეთ. მივიტანეთ, წამოვიღეთ, ანუ არ მოგვწონდა როგორ აკეთებდნენ. სხვათა შორის ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებული ჩვენი პროექტია, იმიტომ რომ კი, ჩვენ სანამ ჩვენ თვითონ არ მოგვეწონება ხარისხი და ჟღერადობა, მანამდე არ გავჩერდებით, მოკლედ ვეძებთ, რომ ისე დავსვათ, როგორც საჭირო არის, რომ კმაყოფილები ვიყოთ, ასე ვთქვათ, ჩვენი შემოქმედებისგან და საბოლოო რეზულტატისგან. ხო და მოკლედ, ანუ ბოლოს და ბოლოს ისეთი გამოვიდა, როგორიც გვინდოდა და აი ყველაზე მაგარი ის არის, რომ ამ სიმღერას უნდა მოусმინო ყურსასმენებში, მოკლედ. ყურსასმენებში. ხო და ანუ რო უსმენ, ხო, არ ვიცი, YouTube-ზე ეგრე დაიდება ნეტა როგორც არის, მაგრამ WAV ფორმატია და ხო და მოკლედ ესე ორივე მხარეს რო გიკეთია ყურსასმენები, ის ბექ ვოკალები ისე არის, ნუ ჩალაგებული იქ, რა ვიცი, დამონტაჟებული თუ რაც ქვია. შეტყუპებული, რომ აი ეს რაღაცნაირად გრძნობ რა, ანუ გიღუტუნებს. სიამოვნად, სასიამოვნოდ წარმოიდგინეთ, რომ ორი ნიმფა, ზღვის ნიმფა, ორი სირენოზა გიმღერით. სირინოზი. სირენოზი. იმედი გვიყო. აი ის რო იყო გახსოვს, მოიცოდე ის ფრენდებიდან რო იყო ის ფრანგულს რო ასწავლის და Je m'appelle, je m'appelle mi poupou. გორში გვინდა ფან შეხვედრა ან კონცერტი ზაფხულს. ჩვენც. ჩვენც გვინდა გორში. ხო და ძალიან მოგვეწონა ძვირფასებო, ძალიან გავხალისდით ესეთი პოზიტიური ვიდეოებით და აი ძალიან დიდი მადლობა რა. ვიდეოებმა აი ძალიან კარგი ის რეკლამა, ანუ რეკლამასავი. მოკლედ, ჩემო კარგებო, ჩემო ძვირფასებო, მოგიწოდებთ, რომ ამ საუნდის, ვაიმე გოგოებს უნდა დაურეკო, ისა პროდიუსერებს მეთქი ადმინებს. ხო და ამ საუნდის ქვეშ გთხოვთ, რომ გააკეთოთ ედითები, სხვადასხვა ედითები ნებისმიერი, რომ საუნდმა მიიღოს TikTok-ისგან, ასე ვთქვათ, წინსვლა და უფრო მეტ ხალხს შეხვდეს. აი ეს არის ჩვენი თხოვნა. თქვენი ვიდეოები დადეთ, ედითები დადეთ, რა ვიცი, ყველანაირად. მოდით. გამარჯობა. მოიცადე, ავდგები ერთ წუთი. არა, არა. ეს ხო არ ულამაზად რამდენ ნერვიულს გიშლიან? ხო, აბა. ძალიან ლამაზი ხარ. თქვენც ძალიან კაი ხარ. კაი, ამას მივატრიალებ. მოდი. კი, მადლობა. მოეთ. წარმატებები. კაი ხარეთ გოგოებო, თქვენც ასევე ძალიან საპატიო ხართ. სად არის ჩემი ის? რა? აი, იქ ჭიქა იყო რაღაც. რომ იყავი ის? ხო. რა არ მე მაშობა რო არ ასეზღო ჯოლიდა. სად ხართ? ჩვენ ვართ ბათუმში, ბათუმიდან რამ 4 კილომეტრში არის ძალიან ოთხი ეწერა იქ. რავი, 1-6 წუთის სავანა. ძალიან ლამაზი კომპლექსი არის. ახალშენი და ახალშენი ჰაუსი და იქ ვართ. ძალიან კარგი გარემოა სხვათა შორის. ხო და ესეთი ამბები. მოკლედ იმ პრემიერა რო იქნება, იმის მერე კიდევ ერთხელ შემოვალთ ლაივში. ძალიან ბევრი კომენტარები დაწერეთ მეგობრებო ვიდეოს ქვეშ და ბევრჯერ მოვსმინეთ. ძალიან ძალიან დიდი მადლობა თქვენი მხარდაჭერისთვის, თქვენი სიყვარული არის მართლა ერთადერთი რაც გვაძლევს მოტივაციას ეხლა და არ გვაძლევს იმის როგორ ვთქვა რა. ამ დროს მე ანუ თქვენ რო არა, არ ვიცი, ძალიან ცუდად ვიქნებოდით. უფრო ცუდად ვიდრე ვიყავით, მაგრამ დღეს არა უშავს. თინათინ ცოლად გამომყვევი. მადლობა, მაგრამ არა. ნუ ხრუპავ თინათინ. კარგი. ჯაგე ძალიან 27 27 ჩემ ძმა ქორწინებაზე ეგ გამომაზავდო რა რა დავაჭირე, დავაჭირე, უნდა მიიღოს. სხვათა შორის გვინდა ეს ასევე ფაქტი კი გაჟღერებული არის, მაგრამ კიდევ ერთხელ აი ზუსტად ეს უნდა მომეყოლა, მაგრამ ვერ მოვასწარი. ბონდიტო, პრივეტ. ალო, ალო. მე არაფერი არ მესმის. რაფერი არიან? ათი რანაირად არიან იცი? ეკავენ რესტორანში. თინ თინ. აი, ეხლა ისმის. როგორ ხართ? ჩემი კარგად, კარგად. ისეთ კარგ გარემოში ვართ. როგორ ისვენებთ? მშვიდად გავატარეთ დღევანდელი დღე და ნელ-ნელა გადის ეს ყველაფერი. ნელ-ნელა ჯერ ცატა ხართ კაცო, ხვალ ზეგ, მაზეგ, თან ცხრაში დღეს პრემიერა გაქვთ. რამდენი ხანი ელოდებოდით ამ იმას? მაგას ყვებოდით ზუსტად, რომ ესე იგი მოკლედ ამ ულამაზეს ადგილებს, რაც ჩვენს კლიპში გამოჩნდა და გადავიღეთ, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არ შედგებოდა ბონდოს შესანიშნავი კრუიზის გარეშე. და გენაცვალეთ გოგოებო. და აი ეს არის ზუსტად, რომ აი ამ ვიდეო რგოლში სამუდამოდ დარჩება, ეხა სთორები ქრება და რილსებიც ქრება, მაგრამ სიმღერაში სამუდამოდ დარჩება ის თქვენ არ იცით როგორ მიხარია რომ რაღაცა ის შთაბეჭდილება, ემოცია და ულამაზესი ადგილები, რაც ყველა თქვენგანმა შეიძლება განიცადოთ, ასე რომ იმართეთ ბონდოს აუცილებლად. აუცილებლად მეგობრებო, მომმართეთ, მომწერეთ და გავსუროთ, გამოვსუროთ ერთად და უფრო მეტად საინტერესო, იმიტომ რომ ყოველი თითოეული სტუმარი ჩემი ახალი გამოცდილებაა, ისევე როგორც მუზემთან ერთად გასვლა, ჩემთვის ძალიან დიდი გამოცდილება იყო. როგორც ჩემთვის, ასე ანუ ყველასთვის დიდი გამოცდილება იყო, ჯერა რომ შემდეგი კრუიზი უფრო საინტერესო იქნება, ასე რომ აგვისტო, სექტემბერი, ოქტომბერი, ნოემბერი, დეკემბერი, ამ ეტაპისთვის დეკემბრამდე გვაქვს გაწერილი ტურები და 2027 წელს კიდე ვნახოთ, მივიდეთ ჯერ აქ. ხო და ის რა ქვია, ანუ რადგან შევეხეთ, ამერიკის ტურზე ვსაუბრობდით დღეს ბონდოსთან ერთად, გვიყვებოდა რომ გეგმაში აქვს ამერიკის ტურის ხო, მაგრამ რადგან ვიზების რაღაცა ხარვეზი და ცოტა ვადები ისე მარტივად არ ხდება, როგორც არის მაგალითად. მაგიტომ სავარაუდოდ ოქტომბერი, ნოემბრისკენ შეიძლება გადაიწიოს. ოქტომბერიც აქვეა კაცო, ანუ წინასწარ ეხა დღეს და ხვალ ხო არავინ არ იგეგმება, ამიტომ შეგიძლიათ მიმართოთ საბუთობრივი კი, რაც უფრო წინასწარ იქნება, მით უფრო მარტივი იქნება. მაგრამ ვისურვებდი, რომ ჩემს დაბადების დღეზე, როგორც ჰაუში გახსოვს, რო გვიდოდა რა შევხვდით. რომ ამერიკაში შევხვდეთ, იქნება ფანტასტიკა. ნახოთ. აუ, ეგ ხო თან შობის წრე არის 25. აი, ის მოდის, რა ქვია, ნათიშკაც აქ არის. Invite? მგონი ნათი აემატებოდა. მართლა? მოიცა აბა დავინახო. მოდა მოიცა, მოიცა. მე იმას ვგენი, რა ქვია, დავამატე. ხო? აა, ჩვენ არ გვაქვს მოსული და მოიცადე, მოიცადე. შემოსული არ არის, როგორც სტუმარი და დავამატე. აა, მე მიჩვენა, რომ აქ იყო და პლიუსში დავაჭირე. ხო. ხო და მოკლედ, სიახლეები, ყველანაირი სიახლე მელოდება. ყოველ აი გავგზავნე აი, კიდევ. всё, всё, ვიპოვე. აი შემოშრიალდა ჩვენი აჭარის გედი. ჩვენი ორგანიზაცია. ესე იგი, ანუ არ შემიძლია რომ არ როგორ ახართ გოგონებო, ლამაზებო? ჩვენ უძვირფასებო. მოკლედ, ანუ ესეთი ორგანიზატორის მნახველი არა ვართ, სიმართლე რო გითხრა, აი რაც სადმე ვყოფილვართ და რაღაც, ანუ არაერთი ღონისძიება ჩაგვიტარებია, მაგრამ აი უღრმესი მადლობა ესეთი ჩართულობისთვის, ესეთი ყურადღებისთვის, დაინტერესებისთვის, აი რა ვიცი, მართლა აღფრთოვანებულები ვართ შენი, რა ქვია, აი ამ დონის მონაწილეობით და ალბათ ანუ არ იქნებოდა ეს ისე შენ რო არ იყო ესეთი კარგი და საყვარელი ადამიანი და რა ვიცი, ალბათ მხოლოდ დასაწყისია გოგონებო, რომ თავი გრძნობთ ნამდვილ ვარსკვლავებად და თან ნამდვილი აჭარლები როგორი მასპინძლობაც ვიცით, რომ არ ვითვლით ლუკმას და ვინ რამდენს ჭამს. აუცილებლად. ყველა ჭამს, ჩვენც გვიყვარს კარგი და გემრიელი ჭამა. არ არის დამოკიდებული ალბათ ადამიანებზეა, მაგრამ ბედნიერები ვართ, რომ არ დათვლილა დღეს არაფერი. პირიქით გადაიღე, გადაიღეო, ხო? ჯერ წინ არის მთავარი კერძები, ბორანო, სინორი და ასე შემდეგ, ასე რომ აქედან ბათუმიდან უკან წახვალთ მომატებულებო. არა უშავს, კაი მეტაბოლიზმი გვაქვს, ყველაფერს გადავამუშავებთ. აი ეს სინორი მაინტერესებს მართლა, ანუ სულ მესმის და არასოდეს არ ჩამოსულხართ აქეთ და. ხო, აბა მესმის არა, ეხლა შეიგრძნობ, ნახავ რა არის იაღი ნამდვილად, რა არის ნამდვილი ნადუღი. სასწაული იქნება. აა, ეს ნათუშა, შენ როდის ნადუღით ჩამოდიხარ? კეთდება ეს სინორი? აი ნათი, როდის ჩამოდიხარ? გაჭმევთ 8-ში, მე 8-ში ჩამოვდივარ, საღამოთი არაფერი არ დაგეგმოთ, ვახსნამზახართ დაპატიჟებულები. არ გვიგმავთ კაცო. უფრო სწორედ ზუსტადაც დავგეგმავთ შენთან შეხვედრას. დემეტრე. უკარგესი გოგო ხართ. კი, მხარეებში არ ვხარ და აგერ ამოვხარო და გადაგიხარ. თქვენ ლაივში რო ნახავთ, მერე ნახავთ. მაგრამ ლაივში ხო დიანას ვაჩენ ხალხო, მარტო ჩემი თვალია აქ. გოგონებო, ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან, ძალიან მთავარი ნებისმიერ პროფესიაში არის ადამიანობა. ძალიან კარგი გოგონები ხართ. და ისა რა ქვია, აჭარაში ყველა გადის რეაბილიტაციას. შეიძლება გინახოთ ახალი კარგი სიძე, ჯანმრთელი, რო არ ითვლის კალორიებს და გაგათხოვებთ კიდეც აჭარაში. ისე გაგიშვათ. ხარისხიანად. შეიძლება ვეღარ გაგიშვათ დაგტოვოთ. აჰა. რა ვიცი, გათხოვებისგან ჯერჯერობით თავს ვიკავებთ. და ეს ის შემთხვევაა, როცა თინათინმა უკვე დაშინებულები ვართ. ავედი აბა და დროებით თუ რამე მიდი ნათ, აბა. მადლობა კიდევ ერთხელ ძვირფასო და ველოდებით შეხვედრას. პაკა-პაკა ნახვამდის. ძალიან ხმაურია და ძალიან რთულია, ხო? ხო, აი ნახევარი საათი დარჩა, თუ გინდათ მიმართეთ კიდევ პრემიერამდე. ხო, ნახევარი საათი დარჩა, პრინციპში გავალთ ეხლა ჩვენც და ერთი 10 წუთი რო დარჩება, 5 წუთი მერე შემოვალ. თქვენ აღიარებთ ყურადღება. არა, რო გამოვა, ერთი ალბათ 45 წუთში შემოვა. აა, მართლა? მხრისკენ ესე იგი, ხო? ცხრისკენ შემოხვალ. ხო, ცხვრის ხო, ანუ რვის მერე. ცხრაზე, მოდი დავნიშნოთ და ის დავაწეროთ. ეთერში კიდევ ერთხელ. კი. ოკეი. ამიტომ გაკვეცეთ ძალიან ბევრი, თავს მიხედეთ. ჩვენც. ნაკლები ნეგატივი, მეტი პოზიტივი. ნამდვილად, ნამდვილად. ღმერთს მადლობა, სადაც ხართ, როგორც ხართ, რა გარემოშიც, რა სიტუაციაშიც. ნამდვილად მადლობა. ეს იმან იჩივლოს, ვინ სად არის და როგორ არის. ასე რომ მადლობა უფლის მიმართ ყველაფრისთვის, რაც გამაჩნია და იმ გარემოში, რომელშიც ვარ, ძალიან მადლიერი ვარ. და თქვენ გისურვებთ ნატა, მადლობა შენ, რომ ეს ნამდვილი გოგოები ზუსტად გაიცანი. დავიტოვოთ აჭარაში. აი მე რა ვქნათ, რომ ყველგან ჩვენი დატოვება უნდათ. იცი რა, ჯერ წრეს დაარტყამთ საქართველოს და ბოლოს თბილისში რო ჩახვალ და მერე მიიღეთ გადაწყვეტილება. გაკვეცეთ ბევრი, მიდი აბა ჰე ხაზზე ვართ და წარმატებული პრემიერა. აბა ჰე. კარგად. აჰა, წაიკითხე რა, ვერაფერს ვერ ვხედავ. არა. მე ლოკოიო იგი უმალა შაყვარელი. დაატანე. ეს ფისო ვარ მე. მოვდივარ გამავალე. რა ლამაზი ხარ, მადლობა, ბათუმში ვარ და ვერ ვნახავთ, სხვა ქვეყნებში წავედი, არა უშავს, მოვა დრო და ვიქნებით ერთად ბათუმში თქვენც და ჩვენ. მოკლედ, აბა დაგემშვიდობებით და 9-ზე შემოვალთ ეთერში. 9-ზე რა ხდებაო და 9-ზე ისევ შემოვიჭრიდებით ეთერში. აბა კარგად, მეგობრებო, 8 საათზე შევდივართ, ვუსმენთ ახალ სიმღერას, ზაფხულის მთავარი ჰიტი არის ახალი ზღვა და გავხალისდეთ და ვისიამოვნოთ. გაკვეცეთ და კარგად. ისე სიტყვაზე კაი რა, მერე გეტყვი. კაი, კარგად..